თი ისთეითის წარმოგიდგენთ რუბრიკას მშენებლობა და უძრავი ქონება თამარ კანთელაძესთან ერთად. თი ისთეითის რუბრიკის ვაგრძელებთ გადაცემას სამშენებლო პროექტების. არქიტექტურული 3D განზომილებიანი ვიზუალიზაცია უმნიშვნელოვანესი ინსტრუმენტია თანამედროვე სამშენებლო ბიზნესში. მის როლსა და მნიშვნელობაზე თი ისთეითის საავტორო რუბრიკაში მშენებლობა და უძრავი ქონება თამარ კანთელაძე უკვე მოსწავლ სტუმრებთან ერთად ისაუბრებს. თამარ, დილამშვიდობისა და გისმით. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიახ, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ 3D არქიტექტურულ ვიზუალიზაციაზე, რომელიც სამშენებლო პროცესებს გაცილებით მეტ უპირატესობას ანიჭებს, ამარტივებს სამშენებლო პროექტის აღქმას და მასთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებების მიღებას. დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფებიან პროფესიონალთა გუნდი Render ჯგუფიდან. Მოგესალმებით მეგობრებო, ვანო, სერგი, მადლობა მოგზანებისთვის. მოდით დავიწყოთ თქვენი კომპანიის ისტორიით. Როგორ დაიწყეთ, რას აკეთებთ ამ დროისთვის და რა გეგმები გაქვთ? Მოგესალმებით კიდევ ერთხელ, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს რუბრიკას. ძალიან საინტერესოა და მიხარია, რომ იარსებებს ქართულ ტელევიზიაში. რაც შეეხება უშუალოდ რენდერს, მისი ისტორია იწყებოდა ხოლმე 4 წლის წინ და მთავარი იდეა იყო ის, რომ იარსება ისეთ კომპანიას, რომელიც დეველოპერებს მისცემდა საშუალებას, რომ ყველაფერი ერთ სივრცეში, ყველა სახის მომსახურება, რაც მათ სჭირდებათ, ერთ სივრცეში მიიღოთ. ეს იქნება კომპანიის სახელი, ბრენდინგი, რენდერი, ვიზუალიზაცია და ასე შემდეგ. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს გუნდს, მაშინ მიახლოებით 10 ადამიანს მოიცავდა და ეხლა უკვე ვართ 40-მდე თანამშრომლის წარმოდგენილი. ეს ანიშნავი. გეგმებს რაც შეეხება, პოზიციონირდებით უკვე და მუშაობთ საერთაშორისო დამკვეთებთან და პოზიციონირდებით უკვე უცხოურ ბაზარზე. Ძალიან კარგი, ჩვენ თქვენთან მუშაობის ფანტასტიკური გამოცდილება გვაქვს და გითხავთ შემდეგს, რა არის ამ დროისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევები, რა ტექნიკური დეტალებია, რომელიც გამოწვევებად შეიძლება ჩათვალოთ და რა გადაწყვეტილებების მიღება გიწევთ ამ ნაწილში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გისურვებთ თქვენს მაყურებელთან ერთად წარმატებულ და საქმიან დილას. აქ ერთი რაღაც უნდა აღინიშნოს, რომ სტუდიებს თავიანთი განვითარების სხვადასხვა საფეხურზე აქვთ ხოლმე სხვადასხვა გამოწვევები. განვითარების იმ სტადიაზე, რომელზეც ჩვენ ვიმყოფებით, გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ვთქვათ, ტექნიკურზე მეტად გვაქვს ეთიკური გამოწვევები. რაც გამოიხატება შემდეგში, როდესაც მუშაობთ კლიენტებთან. და მათ აქვთ არქიტექტურული პროექტი წარმოდგენილი. ზოგჯერ ბუნდოვანია ხოლმე, როგორი იქნება ინფრასტრუქტურა და შემოგარენი ამ პროექტის და სწორედ ამ მიმართულებითაც ვინაიდან ვართ მულტიფუნქციური სტუდია, ვეხმარებით ჩვენს კლიენტებს, რომ შეიმუშაონ კონცეფციები, კონდეს ამ ყველაფრის ლამაზი დიზაინი და სარეალიზაციოდ ეს წარმოსადეგი იყოს. მაგრამ, როდესაც ყავს პროფესიონალი გუნდი, რომელსაც შეუძლია ერთი კლიკით კიდეც გარემო შექმნას, კიდეც ლამაზი ინფრასტრუქტურა შეუქმნას უშუალოდ არქიტექტურულ პროექტს, ძალიან დიდი ცვლილებაა, რომ იმაზე უკეთესად წარმოაჩინო, ვიდრე ეს პროექტი რეალურად იქნება. და თუნდაც იმიტომ, რომ პორტფოლიოში კიდევ უფრო კარგი პროექტი გქონდეს, ან კლიენტი უფრო ბედნიერი გყავდეს. მაგრამ აქ გადის მკაფიო ხაზი, კარგად შეფუთულ პროდუქტსა და ტყუილს შორის, რაც ყველა სტუდიამ უნდა გაითვალისწინოს და გქონდეთ მხედველობაში. ჩვენ ამის ფანტასტიკური გამოცდილება გვაქვს და როგორც თქვენ თქვით, როდესაც თქვენი მეშვეობით ჩვენი პროექტები ცოცხლდება ხოლმე, ნათლად შეგვიძლია დავინახოთ ყველა ის დეტალი, ნიუანსი, რაც შეიძლება ახლდეს ამ პროექტს და მეტიც გქონია გამოცდილებაში თქვენს მიერ გაცოცხლებულ პროექტებში, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ უფრო ლამაზად შეიძლება წარმოჩინდეს პროექტი, როდესაც ვთქვათ Render ჯგუფს გაუკეთებია რაღაც ლამაზი ვიზუალი, გვიფიქრია, რომ ხომ არ შევცვალოთ შენობის ფასადი და ასე შემდეგ და ბევრი რაღაც ისეთი დეტალი, რომელიც თქვენი მეშვეობით წინა პლანზე წამოწევლა, პროექტები უფრო ესეთი მომხიბლავი გამხდა რა ამ ნაწილში. შეიძლება მხატვრულად და პოეტურად გადმოვწვით არქიტექტურული არსი, მაგრამ ამავდროულად ფეხები მყარად გვედგას მიწაზე და შევინარჩუნოთ რეალობა. იყოს აუცილებლად დაცული და დაპირებები არ უნდა ცდებოდეს რეალობას თქვენ შემთხვევაში. სწორედ ეს იყო, რომ რაღაცა შეიძლება შეცვალო, მაგრამ არ უნდა შეცვალო, რა თქმა უნდა, ისე რომ შემდეგ დამკვეთქონდეს პრობლემა უშუალოდ ყიდულად. რა თქმა უნდა, ან თუ შეცვლით, დამკვეთი და თქვენ ერთმანეთთან უნდა იბატონო პროცესია. ძალიან საინტერესოა ჩვენ აი ტექნოლოგიების ხანაში ვიმყოფებით, გვაქვს უკვე VR და AR ტექნოლოგიები. ამ მიმართულებით რა სიახლეებს შეიძლება ველოდეთ და ძალიან საინტერესოა ასევე ხელოვნური ინტელექტის გამოყენება თუ არის თუ ხდება თქვენთან და თუ აქვს ამას მომავალი, როგორ მოიაზრება რა დატვირთვა აქვს ამას ამ ყველაფერში. პირველი რაც არის, რა თქმა უნდა, ტექნოლოგიები ვითარდება და ბოლო ერთი წელია ჩვენს სფეროში განსაკუთრებით ისეთი ბუმი არა ახალი ტექნოლოგიების და პირველი რაც გამარტივდა და რაც ძალიან კომფორტულია როგორც დამკვეთისთვის ასევე ჩვენთვის არის ის რომ არსებობდა ცნება რომ რენდერს ჭირდება ძალიან დიდი დრო ან თუნდაც ვიდეოს და თუნდაც სურათის ნაწილში გამოსახულება რო შექმნა ანუ როდესაც აწყობს სცენა შემდეგ უკვე დარენდერებას და სურათ გამოსახულების მიღებას ჭირდება და ძალიან დიდი დრო ეს იყო 3 დღე 1 დღე პირობითად და ეს უკვე გამარტივდა იმ კუთხით რომ როცა პროფესიონალები მუშაობენ და ფაილი მოწესრიგებულია ამდენი დრო აღარ ჭირდება და ეს უკვე ძალიან კომფორტულია თქვენ შემთხვევაში როგორც დამკვეთის შემთხვევაში და ასევე შემსრულების შემთხვევაშიც და ნუ იყო ხოლმე რომ როცა დამკვეთს რაღაცის ცვლილება სურდა უწევდა ლოდინი კვირობით რა და ეს ამის გამოცდილება და ეს უკვე ესეთი რთული აღარ არის და თუ რაღაცის ცვლილება სურს დამკვეთს ძალიან მარტივად თუ ფაილი მოწესრიგებულია და პროფესიონალურად არის გაკეთებული ძალიან სწრაფად ხდება ეს ცვლილება და რაც შეეხება ხელოვნური ინტელექტს ზუსტად ეს ბოლო ერთი წელია რაც არქიტექტურული ვიზუალიზაციის სფეროში აქტიურად ჩაეშვა და ესეც ძალიან ამარტივებს როგორც ჩვენ სამუშაო პროცესს ასევე დამკვეთისთვისაც აი პირობითად შეიძლება რომ რაღაცის ჩვენება გინდოდეს წინასწარ და ამაში დაიხმარო თუნდაც ხელოვნური ინტელექტი და რა თქმა უნდა ვადებსაც საგრძნობლად ამცირებს და ხარისხსაც დის უკვე ხელოვნური ინტელექტი მაგრამ ნუ ამ ნაწილშიც პროფესიონალი ჭირდება რომ მიიღო ის შედეგი ან მაქსიმუმი რომ მიიღო ხელოვნური ინტელექტისგანაც დიახ, გეთანხმებით ვთქვათ და თან ეს ვადების საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ვიწყებთ თქვათ ახალ პროექტებს და პროექტები უნდა ჩაეშვას გაყიდვაში, როგორც ჩვენ, ასევე სხვა სამშენებლო კომპანიებისთვის, როგორც წესი გვაქვს ხოლმე გაყიდვაში ჩაშვებამდე 1 თვე, 2 თვე ვადა და გვაქვს იმის გამოცდილება, რომ ძალიან რთულია, თუმცა ბოლო თქვენთან არსებული გამოცდილება ზუსტად ის იყო, რომ თუ რაღაცა საკმაოდ ხანგრძლივი დრო სჭირდებოდა რაღაც რენდერების განახლება, მუდმივად საჭიროა, რაღაცა გაცილებით სწრაფ ტემპში მოხდა ეს ყველაფერი. საშუალოდ თქვენ რა დრო გჭირდებათ ხოლმე, აი თქვათ პროექტის მოსამზადებლად სრული აღჭურვა რომ გაუკეთოთ სამშენებლო კომპანიას, რათა და რიგი უნდა დაიჭიროს კომპანიამ, როდესაც მას ჭირდება 3D ვიზუალიზაცია, ანუ რენდერები 360 ტური და ასე შემდეგ. აი ყველაფერი რაც საპრეზენტაციოდ ჭირდებათ მენეჯერებს იმისთვის რომ პროექტები აჩვენონ თუ როგორ ისვა და დავიყვანეთ სადღაც თქვენახევრამდე, ანუ საიტის და საიტზე ვიარის ჩაშენების და რენდერების და ვიდეოს მომზადების ჩათვლით მიახლოებით სამუშაო პროცესი გრძელდება ხოლმე თვენახევარ 45 დღე. და ნუ უფრო სწრაფად თუ თქვათ მარტო მხოლოდ სურათებზე მუშაობთ, მხოლოდ რენდერებზე ეს ვადები საგრძნობლად უფრო მცირეა 2 კვირიდან 3 კვირამდე მერყევს. კი ბატონო, ძალიან კარგი მშვენიერია თვენახევარი, ეს არის განახევრებული პერიოდი. ფაქტობრივად და ძალიან დიდი შეღავათია სამშენებლო კომპანიებისთვის. ვიარ სათვალე ახსენეთ და ისევ ამ თემას მივუბრუნდები, იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესოა და ამ ნაწილში რაიმე სიახლე ტექნოლოგიურად ხო არ იგეგმება, აი მაგალითად რომ წარმოვიდგინოთ, ვიარ სათვალის მეშვეობით მხოლოდ ერთ ადამიანს შეუძლია ხოლმე ერთი კონკრეტული რაღაცა ვიზუალის დათვალიერება. ჩვენ გვინდა სამშენებლო კომპანიებს მაგალითად იდეაში ჩვენთვის ძალიან საინტერესო იქნება და შეგვეძლოს მოვაწყოთ ისეთი პრეზენტაცია, სადაც რამოდენიმე ადამიანს ერთდროულად ვამოგზაურებდით ამ სივრცეში. კი ბატონო, სინქრონული ტურები. აი ამის პერსპექტივა რამდენად გვაქვს, როდისთვის შეიძლება ველოდოთ და ესეთი აქტიურად ასეთი ტიპის შეთავაზების გამოყენება, ან შეთავაზების გაკეთებას თქვენ როდიდან შეძლებთ? ამ და მსგავს საკითხებზე ჩვენ ყოველთვის მუშაობთ. გარდა იმისა, რომ არსებულ ტექნიკურ გამოწვევებს გავუმკლავდეთ და ფეხი ავუწყოთ თანამედროვე ტექნოლოგიებს, ვცდილობთ ხოლმე რომ ჩვენც ჩვენი წილი აგურიდავდოთ ამ ტექნოლოგიების განვითარებაში და საწყისი ეტაპისთვის ყოველ შემთხვევაში ისეთი პროდუქტი შევქმნათ, რომელსაც სტუდიაში შიგნით გამოვიყენებთ. მათ შორის ეს ეხება VR გამოცდილებებს, ხელოვნურ ინტელექტს და იმ სხვადასხვა მიმართულებებს, რაც ზუსტად აი ამ დამკვეთებისთვის experience გამოცდილებას გაზრდის და მათ შორის ეგეც არის პროგრამაში, რომ 1-ზე მეტ ადამიანს ნაცვლად იმისა, რომ რიგობით ცადონ ამ გამოცდილების მიღება, ერთად ისეილნონ არქიტექტურულ პროექტებში. ძალიან კარგი, იმიტომ რომ როგორც წესი ბინის საყიდლად ყოველთვის ოჯახით მოდიან, წყვილები მოდიან და ერთობლივად ძალიან მნიშვნელოვანია ამ ემოციების და გამოცდილების მიღება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა საინტერესო საუბრისთვის და იმედი მაქვს მოდმევ ძალიან დიდხანს გაგრძელდება თანამშრომლობა და ძალიან კარგი და სასიამოვნო სიახლეებით გაგვანებიურებთ ჩვენ სამშენებლო კომპანიებს. დაგვიმშვიდობებით ჩვენს მაყურებელს, შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს დილის ეთერში. ნახვამდის. Tamar Madlobam, საინტერესო თემის შერჩევისთვის, ხუთშაბათის საქმიანი დილის მაყურებლებისათვის, როგორც აღმოჩნდა, თანაწამყვანის ამპლუაშიც ისეთივე პროფესიონალი ხარ, როგორც საკუთარ საქმეში. Მადლობა კიდევ ერთხელ თამარ კანთელაძე, თი ისთეითის გაყიდვების სამსახურის ხელმძღვანელი, რუბრიკის ფარგლებში მას პენსლობდა ბანო ანიაშვილს, რენდერ ჯგუფის დირექტორს და სერგი დევრისაშვილს, ასევე რენდერ ჯგუფის არტ დირექტორს. თი ისთეითი წარმოგიდგენთ რუბრიკას მშენებლობა და უძრავი ქონება თამარ კანთელაძესთან ერთად.